საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ოფიციალური ვიზიტით მოლდოვაში იმყოფება. დახვედრის ოფიციალური ცერემონია მოლდოვას რესპუბლიკის მთავრობის სახლში გაიმართა. მამუკა ბახტაძეს მოლდოველმა კოლეგამ პაველ ფილიპსმა უმასპინძლა. დახვედრის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ გაიმართა ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრების შეხვედრები პირისპირ და გაფართოებულ ფორმატში, რის შემდეგაც მხარეებმა მედიისთვის განცხადებები გააკეთეს. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მონაწილეობა მიიღო სუამის წევრ სახელმწიფოთა მთავრობების მეთაურების ხდომაში. საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია იმყოფებიან. სუამის ქვეყნების პრემიერ-მინისტრების შეხვედრის ფორმატი კარგი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ ვისაუბროთ სუამის ქვეყნებს შორის მნიშვნელოვან სატრანსპორტო საკომუნიკაციო პროექტებზე, ამ პროექტების განვითარებაზე, ასევე ორგანიზაციის ცნობადობის კიდევ უფრო მეტად ამაღლებაზე საერთაშორისო ფორმატებში, საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში. მოგეხსენებათ, რომ ამ შეხვედრას წინ უძღოდა საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა ნიუ-იორკში, გენასამბლეის ფარგლებში და ასევე სუამი-იაპონიის შეხვედრა. ესეც ერთ-ერთი ფორმატი არის, რომელსაც სუამის ქვეყნები ხშირად ვიყენებთ. Და ბუნებრივია, ეს იქნება ერთგვარი შეჯამება იმ მიმდინარე პროექტების და ასევე იმისა, თუ როგორ მოახდენ სუამის წინაშე არსებული გამოწვევების აქტუალიზაცია საერთაშორისო თანამეგობრობის წესრიგში. მოგეხსენებათ, რომ იქნება საუბარი იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ერთობლივი განცხადებები, დეკლარაციები, შესაძლო რეზოლუციები ის ინიციირება მოხდეს საერთაშორისო ფორმატებში, მათ შორის გაეროს ფარგლებში. ძირითადად მიზანი ჩვენი დღევანდელი შეხვედრის არის განვითარებული საკითხები, რომლებიც დაგვეხმარება, რომ ჩვენ სავაჭრო ბრუნვა გავზარდოთ გუამის ქვეყნებს შორის. და ამასთან დაკავშირებით ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ტრანსპორტთან დაკავშირებული საკითხები, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა გავზარდოთ, ჩვენ განვიხილავთ საბორნე მიმოსვლის გაძლიერებას უკრაინასთან, მათ შორის და აგრეთვე უფრო კარგად დაკავშირებას და კომუნიკაციას სატრანსპორტოს ყველა ქვეყანასთან, იგივე აზერბაიჯანთანაც და მოლდოვერთანაც და უკრაინასთანაც. ჩვენ გონია, რომ ტრანსპორტი ძალიან მნიშვნელოვანია და ლოგისტიკა და დაგვეხმარება იმაში, რომ ტვირთები და საერთოდ ბრუნვები სავაჭრო გაიზარდოს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა საქართველოსში უნგრეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ვიქტორია ჰორვატი მიიღო. შეხვედრას გასწრობითი ხასიათი ჰქონდა. შეხვედრაზე ხაზი გაესვა ორ ქვეყანას შორის არსებულ მეგობრულ და პარტნიორულ ურთიერთობებს. აღინიშნა მიმდინარე წლის ნოემბერში უნგრეთის საგარეო საქმეთა და ვაჭრობის მინისტრის პიტერ სიარტოს საქართველოში დაგეგმილი ვიზიტი, თავდაცვისა და უსაფრთხოების ყოველწლიურ კონფერენციაში მონაწილეობის მიღების მიზნით. ყურადღება გამახვილდა სხვადასხვა სფეროში მიმდინარე წარმატებულ ორმხრივ თანამშრომლობაზეც, დადებითად შეფასდა აქტიური ხალხთაშორისი კონტაქტები და ტურისტების რიცხვი. ზრდა. მხარეებმა ასევე ისაუბრეს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერების მნიშვნელობაზე. საქართველოს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი კონფერენციაზე არბიტრაჟის დღეები 2018 სიტყვით გამოვიდა. საერთაშორისო არბიტრაჟში ახლა დამკვიდრებული მიდგომები, ციფრული და ონლაინ არბიტრაჟი, ეს ის საკითხებია, რომლებიც კონფერენციაზე განიხილეს. თეა წულუკიანმა აღნიშნა, რომ იუსტიციის მინისტრი და მისი უწყება 2012 წლის ბოლოდან მუშაობს იმისთვის, რომ დავების გადაჭრის ალტერნატიული ფორმები უფრო ხელმისაწვდომი გახადოს. აღონისძებას ესწრებიან საქართველოს სავაჭრო პალატისა და ჩვენი სამინისტროს ჩართულობითაც, UNDP-სა და ევროკავშირის ხელშეწყობით. საერთაშორისო დონის არბიტრები, ექსპერტები ათეულობით ქვეყნიდან და ეს არის ძალიან დიდი ნიშანი და აღიარება იმისა, რომ როგორც თავად დასავლეთ ევროპული ქვეყნისგან ჩამოსული სტუმრები აღნიშნავენ, საქართველოში არბიტრაჟის მხრივ სისტემა არის გაცილებით უფრო თანამედროვე, ვიდრე ზოგიერთ მშობლიურ სახელმწიფოში, რომ ჩვენი სისტემა პროგრესირებს და ვითარდება გაცილებით უფრო სწრაფად, ვიდრე ზოგიერთ ქვეყანაში და რომ საქართველოს მართლაც აქვს ყველაფერი, იქნება საკანონმდებლო ჩარჩო მოსამართლეების მიერ არბიტრაჟის კარგი ცოდნა და ქართული მართლმსაჯულების სისტემა, ბიზნესისადმი მთავრობის დამოკიდებულება თუ სხვა კომპონენტები, ყველაფერი აქვს საქართველოს იმისთვის, რომ ის იქცეს მართლაც
საერთაშორისო არბიტრაჟის ცენტრად, ანუ ჰაბად რეგიონისათვის ამ სიტყვის ფართო გაგებით და ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი იქნება ასევე 20 დეკემბერს, როდესაც საქართველოს ხელს მოაწერს საერთაშორისო სავაჭრო პალატის საერთაშორისო არბიტრაჟის სასამართლოსთან. ამის შემდეგ ჩვენ უკვე შევძლებთ იმუშაოთ ბიზნესთან, ხელი ხელჩამდგმელ იმაზე, რომ არამხოლოდ საქართველოში მომუშავე ბიზნესმენები, ქართველები და უცხოელები, არამედ უცხოელებიც ჩამოდიოდნენ სხვა ქვეყნებიდან იმისთვის, რომ თავიანთი პრობლემები განახილინონ თბილისში საერთაშორისო არბიტრაჟში. სასტუმრო რუმში უახლოეს წარსულში სისხლის სამართლებრივ დევნას და მშავდებას დაქვემდებარებულ ადვოკატთა რეაბილიტაციის კომისიის საქმიანობის შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებაზე მოხსენებით გამოვიდნენ საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე დავით ასათიანი და რეაბილიტაციის კომისიის თავმჯდომარე თამაზ ჯალიაშვილი. რეაბილიტაციის კომისია საქართველოს ადვოკატთა ასოციაციაში 2018 წლის 2 აპრილს საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის დავით ასათიანის ინიციატივით და აღმასრულებელი საბჭოს გადაწყვეტილებით შეიქმნა. კომისიის საქმიანობა ფინანსურად მხარდაჭერილია საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის მიერ. კომისიის საქმიანობის მიზანს 2005-2012 წლებში საქართველოში სისხლის სამართლებრივ დევნასა და მსჯავრდებას დაქვემდებარებული ადვოკატების საქმეების ინდივიდუალური წესით შესწავლა წარმოადგენდა. კომისიის საქმიანობის გაგრძელება მომავალშიც იგეგმება. ღონისძიებას საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ასწრებოდნენ. 2005-ში შეიქმნა ადვოკატთა ასოციაცია და თავისთავად მხოლოდ მას შემდეგ გვაქვს ჩვენ ლეგიტიმაცია განხორციელებინა ადვოკატებზე განხორციელებულ ზეწოლის საქმეების შესწავლა, ეს ერთი. ხოლო რატო 2005-დან 12 წლამდე? ეს პერიოდი იყო ყველაზე რთული და მძიმე ადვოკატის პროფესიისათვის. დაახლოებით 150 ადვოკატი იყო დაპატიმრებული სხვადასხვა ბრალდებებით, მათ შორის ძალიან წინააღმდეგობრივი ბრალდებებით, რასაც დღევანდელი რეაბილიტაციის კომისია უკვე ადასტურებს. ადვოკატის პროფესია თავისი ბუნებით ისეთი პროფესია, რომ არც ერთი ხელისუფლების პირობებში ალბათ ვერ იქნება წყნარად და ყოველთვის არის საფრთხე. გარკვეული დემოქმედება მოხდეს იგივე ხელისუფლებიდან, იგივე საზოგადოებრივი აზრიდან, იგივე მედიიდან, ჩემობატონებო და ხალბატონებო, და ეს ბუნებრივია, მაგრამ 2012 წლის შემდეგ სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ დაპატიმრებულ და ჟავრდებულ ადვოკატთა რაოდენობა არის ძალიან მცირე, დაახლოებით 2, რომელიც არ უკავშირდება პროფესიულ საქმიანობას. ეს კომისია არის პროფესიის შიგნით შექმნილი ნებაყოფლობითი ორგანო და მას არ აქვს კანონით განსაზღვრული გარკვეული უფლება მოსილებები მოგეხსენებათ. ამ კომისიის ძირითადი ფუნქცია იყო ღირებულებითი მორალური და სამართლებრივი შეფასების განხორციელება და არა ვინმეს დაშჯა. ეს საკითხი, რა თქმა უნდა, არ არის ადვოკატთა ასოციაციის პრეროგატივაში. ჩვენ პირველ რიგში გვინდა რეაბილიტაცია მოხდეს აღნიშნული ადვოკატების, ხოლო რაც შეეხება მართსაჯულებაში მიმდინარე სირთულეებს, პროცესებს, ეს უფრო გლობალური თემაა და ამას შესაბამისი სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებები ჭირდება. ეს არის თემა, რომელიც არის ჩემს გულთან ყველაზე ახლოს, იმიტომ რომ ეს არის ეხება იმ პროფესიის ადამიანებს, რომელთან ერთადაც მე 14 წელი გავატარე და ძალიან კარგად ვიცი, ძალიან კარგად მახსოვს რეპრესიები, რომლებიც ადვოკატებმა გადაიტანეს ძალიან რთული, მართლა რთული პერიოდის განმავლობაში, იმ ცნობილი მოვლენების დროს 2012 წლებში, და საქართველოს ჰქონდა უმძიმესი სურათი, იმიტომ რომ 200-ზე მეტი ადვოკატი იყო დაპატიმრებული სხვადასხვა ბრალდები და ძირითადად იყო ფინანსური ბრალდებები, რაც ესე ვთქვათ, ყველაზე ხელოვნური კვალიფიკაცია იყო ურჩი ადვოკატების დასაშლელად. ამიტომ მე მახსოვს, რა თქმა უნდა, კონკრეტული საქმეები, მახსოვს სისტემური პრობლემები, რომელსაც ადვოკატებს უქმნიდნენ, და მაშინ, როდესაც მივიღეთ გადაწყვეტილება პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანების გათავისუფლების, იყო მათ შორის რამდენიმე ადვოკატის, რომელიც გათავისუფდა. დღეს უკვე, როდესაც რეაბილიტაციის საფუძვლებზე ვსაუბრობ, მე მივესალმებოდი ყველა ინიციატივას და ყველა მექანიზმს, ერთის მხრივ, რომელიც შექმნის გარანტიებს მათი დამოუკიდებლობისთვის, და ამ მხრივ ნამდვილად იციან ადვოკატებმა, რომ იურიდიული კომიტეტი არის მათი მეგობარი,
და ასევე მივესალმები ყველა ინიციატივას, რომელიც შექმნის საფუძველს რეაბილიტაციის თუ სამართლიანი გადაწყვეტილებების და მათ უფლებებში აღდგენის კუთხით. ეს არის ჩემი პოზიცია, ყოველთვის ვიქნები მათი მხარდამჭერი ამ კარგი ინიციატივების დროს და ნებისმიერი იდეის მხარდამჭერი, რომელიც ადვოკატებს მხოლოდ გააძლიერებს ინსტიტუციურად. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჩამოყალიბებისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე გრიგოლ გიორგაძე თბილისში მაგეთელის მეორე რეგიონში დევნილთა სასწავლებელი კორპუსის სარეაბილიტაციო სამუშაოების ადგილზე გაიცნო. სამინისტროსა და სამგორის რაიონის გამგეობის თანადათმასერეც შენობას, სადაც დევნილი ოჯახები ცხოვრობენ, სახურავის რეაბილიტაცია ჩაუტარდა. სამუშაოების ღირებულება 55,686 ლარი შეადგინა. თბილისში თანადათმასერეც 500-მდე ობიექტის სარეაბილიტაციო სამუშაოები განხორციელდა, რის შედეგადაც ათასობით დევნილი ოჯახის საყოფაცხოვრებო პირობები გაუმჯობესდა. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა სამინისტროში განხორციელებულ საქართველოს ცნობილებებთან დაკავშირებით სპეციალური ბრიფინგი გამართა და საზოგადოებას სამინისტროში განხორციელებული საქართველოს ცნობილებებიდან ვაკანტურ თანამდებობებზე კონკურსის წესით შერჩეული ხელმძღვანელები წარუდგინა. მინისტრმა განათლების სისტემის ახალ თანამშრომლებს წარმატება უსურვა და ხაზი გაუსვარა, რომ განათლების სისტემის რეფორმა და სრული ტრანსფორმაცია მათთან ერთად განხორციელდება. საქართველოს ვიცე-პრემიერი შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია საქართველოში ისრაელის სახელმწიფო საგანგებო და სრულუფლებიან ხელს შეხვდა. ხარებმა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ისრაელის სახელმწიფოს სამართალდამცავ ორგანოებს შორის არსებულ თანამშრომლობაზე ისაუბრეს. ხარებმა ასევე ისაუბრეს ისრაელში ომთვრივი სამუშაო ჯგუფის შეხვედრის გამართვის თაობაზე, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ისრაელის პოლიციის წარმომადგენლები. შეხვედრაზე ორგანიზებულ დანაშაულთან, მათ შორის უკანონო მიგრაციასთან, ოფიციალური დოკუმენტების გაყალბებასა და კიბერდანაშაულთან დაკავშირებულ საკითხებზე საკითხები განიხილეს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო ჯავახაძე შვეიცარიაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გაერთიანებული ერების ორგანიზაციის თოლთა უმაღლესი კომისრის აღმასრულებელი კომიტეტის 72 სესიაზე საქართველოს სახელით მოხსენები იცხადა. მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა საქართველოში დევნილების პრობლემაზე და ქვეყნის ოკუპაციის საკითხებზე. ვიზიტის ფარგლებში ნინო ჯავახაძე შეხვდა შვეიცარიის მიგრაციის სამსახურის წარმომადგენლებს. შეხვედრაზე განხილულ იქნა შვეიცარიაში ქართულ თავშესაფრის ბაზიერებთან დაკავშირებული ტენდენციები და ევროკავშირი და უვიზო მიმოსვლის ფარგლებში წარმოქმნილი პრობლემების დასაზრებად საქართველოს თავის მიერ გადადგმული გაბიჭები. სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით საბრძოლო მასალის მართლწინააღმდეგო შეძენის შენახვისა და გასაგების ფაქტზე სამგზის დააკავეს. აღნიშნულ საქმეთან დაკავშირებით საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტში საგანგებო ბრიფინგი ჩატარდა. სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე მიმდინარე გამოძიების პროცესში სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით საბრძოლო მასალის უკანონო შეძენის შენახვისა და რეალიზაციის ფაქტზე ბრალდებული სახით დაკავებული იქნა სამი პირი. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებები დადგენილია, რომ ჯარების ლოგისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის, შეიარაღებისა და ტექნიკის არემონტო ბაზის, საბრძოლო მასალების შენახვის სპეციალისტი გგ დანაშაულებრივ კავშირში იმყოფებოდა საავტომობილო ბაზის საშტაბო ასეულის მეთაურის მოადგილე ზმ-დან, რომლებიც სბ-ს დახმარებით, მოქალაქე სბ-ს დახმარებით ახორციელებდნენ შეიარაღებისა და ტექნიკის არემონტო ბაზიდან მართლწინააღმდეგო დაუფლებული საბრძოლო ვაზნების უკანონო რეალიზაციას. ბრალდებულები საცხოვრებელ ბინებში, დამხმარე სათავსოებში და ავტომანქანაში ჩატარებული ჩრეკების შედეგად ამოღებული იქნა დიდი რაოდენობით საბრძოლო ვაზნები. სამივე პირი მიცემულია სისხლის სამართლის პასუხისგებაში საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 და 237 მუხლებით და აქვეთი ღონისძიების სახით შეფარდებული აქვთ პატიმრობა. ბრალის დადასტურების შემთხვევაში მათ ემუქრებათ 9-დან 13 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. საქართველოს შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონი ახალეთში ჩავიდა. ბატალიონს აგრეთვე საავიაციო ბაზაზე ავღანეთის ისლამური რესპუბლიკაში საქართველოს შეიარაღებული ძალების უფროსის სამხედრო წარმომადგენელი პოლკოვნიკი კაჰა დავადაძე და პირველი ქვეითის ბრიგადის მეთექვმეტე ბატალიონის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი ირაკლი ჩიქარავადაძე. მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონი ახალეთში მყოფ პირველი ქვეითი ბრიგადის მეთექვმეტე ბატალიონის
როდაც ის ჩანაცვლებს და ბაგრამის ავიაციო ბაზაზე ფიცემ ხარდაჭერის მისიაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედროების დაქვემდებარებაში 6 თვის განმავლობაში შეასრულებს ქართველი მშვიდობის ოპერაციების მთავარი ამოცანა და ბაგრამის ავიაციო ბაზის უსაფრთხოების დაცვა. 22 ბატალიონი ჩამოფრინდა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში, სადაც ბაგრამის საავიაციო ბაზაზე როტაციის პრინციპით ჩაანაცვლებს მე-11 მექანიზირებულ ბატალიონს და მომდევნო 7 თვის განმავლობაში შეასრულებს ბაზის უსაფრთხოებისა და მოტორიზებული პატრულის ამოცანებს. მინდა 22 ბატალიონს უსურო ამოცანის წარმატებით შესრულება და სამშობლოში მშვიდობიანი დაბრუნება. მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ქვეითი ბატალიონი ჩამოვიდა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში და 7 თვის განმავლობაში კიცებ ხადაჭერის მისიის ფარგლებში დაიცავს ბაგრამის საავიაციო ბაზას. მე მინდა მთლიანად ქვედანაყოფს უსურვო წარმატებული მისიის შესრულება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ საფრანგეთში საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე მიიღო მონაწილეობა. გამოფენის ფარგლებში მოიწვა B2B შემოვლენა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე საფრანგეთის ტურისტული მარკეტინგული კომპანიების და მედია საშუალებების წარმომადგენელი შეხვდა. პარიზის ტურისტულ გამოფენას ფინანსობდა და 85,000 ლარი ტურიზმის ინდუსტრიის პროფესიონალი დაესწრო. გამოფენაზე 1,700 ლარი კომპანიები მონაწილეობდა. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მონაწილეობას ღებულობს საფრანგეთის დედაქალაქ პარიზში გამართულ საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაში. ჩვენი მიზანია და ჩვენი მიზნობრივი ბაზარი გახავთ ევროკავშირის ქვეყნები და ჩვენ გავაკეთებთ სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო აქტივობას იმისათვის, რომ ერთის მხრივ გავზარდოთ ცნობადობა ჩვენი ქვეყნის შესახებ ევროპაში და ამავდროულად გავზარდოთ ტურისტების რაოდენობა ევროპიდან საქართველოს მიმართულებით. გამოფენას ესწრება 50,000 ვიზიტორი, 66 მიმართულება არის ტურისტული, წარმოდგენილი ბუნებრივია, წარმოდგენილი არის ასევე საქართველოს და ჩვენი რეგიონი აჭარა. ჩვენც არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, რომელიც თომას კუკის წარმომადგენლებს საათმე გავმართეთ. ჩვენი სტრატეგია იმასთან დაკავშირებით, რომ ეხება სეზონზე იყოს მიმზიდველი აჭარა, წარმოუდგენელია ესეთ დიდი კომპანიების გარეშე, როგორიც არის მაგალითად თომას კუკი. ჩვენს გავშეხვედრებს გავაგრძელებთ, სანამ არ იქნება ძალიან კონკრეტული მიზანი, და ეს კონკრეტული მიზანი არის ის, რომ შემოვიყვანოთ რაც შეიძლება ბევრი, რაც შეიძლება წონადი მოთამაშეები ტურიზმის ინდუსტრიის ჩვენს ბაზარს. ოპოზიციური გაერთიანების ძალა ემთობაშია საპრეზიდენტო კანდიდატები ვაშაძე რესპუბლიკელების ერთ-ერთ ლიდერს ლევან ბერძენიშვილს მიმართავს. ვაშაძე განცხადებას ფეისბუქის პირად ბერძე აღწერს და ლევან ბერძენიშვილს გაერთიანებას თავაზობს. ვაშაძე აღნიშნავს, რომ ის ბერძენიშვილს ყოველთვის თვლიდა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ და საქართველოს თავისუფლების მებრძოლ პატრიოტად, რადგან დრო გაერთიანებისა რათა ხელისუფლებაში მოვიდეს ეროვნული კოალიციური მთავრობა, რომელიც ერთხელ სამუდამოდ დაამკვიდრებს პოლიტიკური კონკურენციის დემოკრატიულ წესებს და უზრუნველყოფს ჩვენი სახელმწიფოს წარმატებას და ღირსეულ მომავალს, აღნიშნა გრიგოლ ვაშაძე. რესპუბლიკური პარტია 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ხაზს არ არის უჭერს. ამის შესახებ რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ლევან ბერძენიშვილმა განაცხადა. ინფორმაციას ინტერპრეს ნიუსი აღწერებს. ლევან ბერძენიშვილი გრიგოლ ვაშაძის შეთავაზებას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ რესპუბლიკელები გაერთიანებას არ არის თანაბრები. ფაქტია, რომ სახელისუფლებო გუნდი ვერ დაუყვავდა ხელისუფლებას, ვერ მართლებს. ამის შესახებ პანკრაიოსის გადაცემაში 360 გრადუსი პრეზიდენტის კანდიდატმა დავით უსუპუშვილმა განაცხადა. მისი შეფასებით ეს განზრდილია ხელისუფლების წარმომადგენელთა დამოუკიდებლობა ივანიშვილის გამო საქმეები გვარდება ისე, როგორც ეს ომიდან შეხვდა მიმართებაში მოხდა. ხოლო ამბები ომიდასთან ტოპიფიანთან დაკავშირებული და სხვები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქვეყანაში სახლი არის ცუდად და ყოველ ხდება უფრო ცუდი. ფაქტია, რომ სახელისუფლებო გუნდი ვერ დაუმკლავდა ხელისუფლებას, ვერ მმართველობს, ვისაც ევალება გადაწყვეტილების მიღება, ისინი ამ გადაწყვეტილებებს ვერ იღებენ, განაცხადა დაბრუნებაში. პრეზიდენტად გახდომის დღიდან ნამდვილად არ ვიქნები სამარცხელში მჯდომარე, არ ვიქნები პრეზიდენტი, რომელიც ჩავა რეგიონებში მოისმენს პრობლემებს და მოსაზრებებს. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტობის დამოუკიდებლობა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა კახეთში ამირჩეულთან შეხვედრისას განაცხადა. როგორც ზურაბიშვილმა აღნიშნა, პარლამენტსა და მთავრობაში ხალხის პრობლემების განხილვას გეგმავს. ევროპულმა საქართველომ დაგროვებული საპენსიო სისტემის მოდელი შეიმუშავა, რომელიც პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატმა დავით ბაქრაძე წარმოადგენს.
პარტიის საპენსიო სისტემის მოდელის მიხედვით ყოველ მოქალაქეს ეხება არჩევანი, ნება ოპოზიციის ჩართვის დარღვევის საპენსიო სქემაში და თავად განსაზღვროს დასაგროვებელი პარტიის ყოველთვიური მოდელება. ევროპული საქართველოს მიერ შემუშავებული დარღვევის საპენსიო სისტემა არ იკავებს საბიუჯეტო სახსრებს და დამატებით გადასახადს არ უწევს ეს დასაქმებას. საპენსიო სქემის მონაწილე თავად განსაზღვროს არამარტო იმას ჩართვის უარ სქემაში, არამედ იმასაც, რომ კომპანიას ამბობს თავისი საპენსიო დანაზოგის მართვა. დაგროვებული საპენსიო სქემის მონაწილეს დაგროვებული თანხის მთლიან ან ნაწილობრივი საპენსიო ასაკამდე გამოტანის შემოსულობა შეიძლება. ახლა კი გადავწყვეტ უცხოეთის სიახლეებს. იაპონური ავტოკონცერნი ტოიოტას რამთან დაკავშირებული პრობლემების გამო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 2 მილიონზე მეტ ავტომობილს უკანიცებს. ამის შესახებ კომპანიის პრესსამსახური უწევა. მათი ინფორმაციით უკან იქნება განწყობილი სხვადასხვა მოდელის 2.53 მილიონი ავტომობილი, მათ შორის ძალიან პოპულარული პრიუსი მოდელი. კომპანიის ინფორმაციით აღმოჩენილმა გამომთხოვამ იშვიათ შემთხვევაში შესაძლოა ძრავის თვითნებური გამოთხოვა მოიწეროს. ინდონეზიაში მიწისძვრისა და ცუნამისგან დაზარალებულ რაიონებში სამართალდამცველებმა 90 მილი მძარცველი დააკავეს. ამის შესახებ პოლიციის ოფიციალურმა წარმომადგენლებმა განაცხადა. ყველა პროპერტი ქალაქ პალუში დააკავეს. ისინი იჩქებოდნენ საკვებისა და სასმელის წყლის სასწავლებში მძარცველი მაღაზიებს არაჭაკებული ბანკნოტებს. 7.4 მილიარდი მაგნიტურის სიმკლავის მიწისძვრა ინდონეზიაში 88 ეგრეს მოხდა. ძლიერმა მიწისქვეშა ბიძგებმა ცუნამი გამოიწვია. ბოლო მონაცემებით სტიქის შედეგად დაღუპულია 1558 ადამიანი, ზოგადად დაკარგულმა კი 103 ადამიანი ითვლება. დაშავებულთა რაოდენობა კი 2500 აღწევს. სულ ეს იყო ჩემს თქმით არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამ ინფორმაციის პროგნოზის თქმა მე კი დროებით გავშვებით. ნახვამდის.